ზღვის ფსკერზე დევს სკივრი, რომელშიც დევს ყველაფერი ერთი რაღაცის გარდა. და მე მაინტერესებს რა არის ეს ერთი რაღაც, უნდა გამოიცნო ეხლა. სანამ გამოიცნობთ ეს ბავშვი, აუცილებლად გამოიწერეთ პირამიდის არხი, რადგან 200 000-მდე გვიკლია სულ ცოტა. შაპიტო არ დევს. შაპიტოზე დევს ყველაფერი დევს ერთი რაღაცის გარდა. ანუ ის ერთი რაღაც ფიზიკურად ვერ იდება, ძალიანაც რომ მოგვინდეს ვერ ჩავდეთ. მანქანა. არა, იმხელა სკივრია რომ მანქანაც დევს შიგნით. ძალიან დიდი სკივრია, გემიც დევს შიგნით, თვითმფრინავი ყველაფერი დევს შიგნით. მაგრამ ის ერთი რაღაც, აი რომც მოვინდომოთ ვერ ჩავდებ. დედამიწა. დედამიწა, დედამიწასაც ჩავდებ. დედამიწას ვერ ჩავდებ. იმხელა სკივრი არის. დედამიწაში როგორ უყურე, ეს სკივრი რო იყოს რამე სხვა დიდ პლანეტაზე, წყალში, ქვევით, ზღვაში სადღაც და დედამიწა რო ჩავდებ, ხო ჩავდებ? ჩავდებ. მაგრამ მე გეუბნები ისეთ რაღაცას, ეს ამ ერთ რაღაცას, რომ ამ ერთს ვერც ერთ ვარიანტში ვერ ჩადებ. აბა? გაქვს რამე პასუხი? სანამ ეს ბავშვი გამოიცნობს, მანამდე თქვენ დაწერეთ სავარაუდო პასუხები. და ვისი პასუხიც სწორი იქნება, მე დაგილაიქებთ იმ პასუხს და მერე ყველამ დაულაიქეთ და ძალიან ბევრი ლაიქი ექნება იმ ადამიანს. ღრუბელს. ღრუბელს ჩავდებ, რატო ვერ ჩავდებ? ავიღებ და ჩავდებ, არ ვიცი. ღრუბელი, ანუ ღრუბელი დევს შიგნით. აი ესე პარკში შევინახე და ჩავდე შიგნით, ანუ არ ვიცი. ღრუბელიც ჩავდეთ შიგნით. კედელი. კედელი? არა. დედამიწა ჩავდე და კედელს ვერ ჩავდებ, გოგო. მოკლედ კომენტარებში დაწერეთ რას ვერ ჩავდებთ ამ სკივრში და შენ კიდე ეს გადმოგეცემა ბუსკვერდ სკივ ულამაზესი და გახსენე. ამოვიდა ესეთი ულამაზესი პანდა და რაც მთავარია უგემრიელესი ლავლავი.